19 საათი თბილისის დროით პირდაპირ ეთერშია გადაცემა ორშაბათიდან ორშაბათამდე, ანუ კვირის მთავარი მოვლენები, მოკლედ იმ თემების შესახებ, რაზეც ვისაუბრებთ უფრო ვრცლად რამდენიმე წუთში. სასტუმრო ლეოგრანდში დაღუპულთა ოჯახის წევრები დროულ გამოძიებასა და მოხდარზე პასუხისმგებელი პირების დადგენას ითხოვენ. ბერ გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ჩატარებული სპეცოპერაციის დროს ერთადერთი დაკავებულის ვინაობა ცნობილია. 23 ნოემბერს უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ პატრიარქის მოსაყდრე დასახელა. ფრაქცია ქართულმა ოცნებამ სახალხო დამცველის კანდიდატურაზე ნინო ლომჯარია ოფიციალურად წარადგინა. საქართველოში გლოვის დღეა ბათუმში სასტუმრო ლეოგრანდში მოხდარი ტრაგედიის დროს დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემა დროშები დაეშვა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის, პრეზიდენტის სასახლის, პარლამენტისა და სხვა სახელმწიფო უწყობების შენობებზე. მე შეგახსენებთ, რომ ბათუმში სასტუმრო ლეოგრანდში ხანძარი 24 ნოემბერს გასულ კვირას დაახლოებით 20 საათზე გაჩნდა, დაიღუპა 11 და დაშავდა 22 ადამიანი. ხანძრის გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება, ხანძრის შედეგად დაღუპულების პატივსაცემად კი ყვავილები მიაგდა სანთლებს ანთებენ. ჩვენ დღეს აქ შევიკრიფეთ იმისათვის, რომ პატივი მივაგოთ ჩვენს ახალგაზრდა ბიჭებს, რომლებიც სიცოცხლე შეეწირა ამ ძალიან დიდ ტრაგედიას. მინდა მიუსამძიმრო ოჯახის წევრებს, მიუსამძიმრო ნათესავებს, ახლობლებს, ქალაქელებს, მთელი ქვეყანა გლოვობს დღეს გლოვის დღეა გამოცხადებული, როგორც თითოეულმა ჩვენთაგან დავიცით. განსაკუთრებული განცდა არის ჩვენ ქალაქში, ჩვენს რეგიონში. ეს არის ძალიან დიდი ტკივილი თითოეული ჩვენთაგანისათვის. არის შესაბამისი სამსახურები, ვინც აწარმოებს მონიტორინგს, ვფიქრობ, რომ ეს სამუშაოები კიდევ უფრო გამკაცრდება, მოხდება შესაბამისად, როგორც საზოგადოებრივი დანიშნულების შენობების, ასევე საცხოვრებელი შენობების ინსპექტირება იმ კუთხით, თუ რამდენად აკმაყოფილებენ ისინი სახანძრო უსაფრთხოებისა და სხვა ტიპის სტანდარტებს. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია იმ პერიოდში არსებულ მოთხოვნებს შენობის ჩაბარებასთან დაკავშირებით აკმაყოფილებდა. ამაზე მეტი ინფორმაცია ამ წუთას მე არ გამოჩნია. სასტუმრო ლეოგრანდში დაღუპულთა ოჯახის წევრები დროულ გამოძიებას და მოხდარზე პასუხისმგებელი პირების დადგენას ითხოვენ. ისინი მომსახურე პერსონალის უყურადღებობასა და უსაფრთხოების ელემენტარული ნორმების დარღვევაზე საუბრობენ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საგამოძიებო მოქმედებები სასტუმრო ლეოგრანდში ახლაც გრძელდება, პარალელურად კი ტრაგედიის ადგილზე ხალხის ნაკადი არ წყდება. არ ვიცით როგორ რა მოხდა. ხოდა აუცილებელია ეს სწორი გამოძიება კანონიერი ფარგლებით, ნორმებით, რაც აუჭირდება, ვერ გაუჩერდებით. ახლა დღეს ხვალ გვაქვს ეს ტრაგედია, უნდა გავაზრდა იმის მე რომ უნდა დავდგეთ. აქცია იქნება თუ რა ყველაფერზე დავალთ, იმიტომ რომ სწორად უნდა იყოს გამოძიებული. პირველ რიგში ვითხოვთ იმას, რომ ოჯახი იქნეს ცნობილი დაზარალებულად. შეკითხვები არის ის, რომ ეს ბიჭები, რომლებიც დაიღუპნენ და გარდაიცვალნენ, აი იმ შემთხვევაში იქ იყო თუ არა რომელიმე თანამშრომელი სასტუმროსი. და ამის შემდეგ ამისაგედე არის სახანძრო უსაფრთხოების წესების უხეში დარღვევა არის, იმიტომ რომ არ ჩაერთო სიგნალიზაცია. ასათად არიგო ელექტრომომარაგება არ მოხდა, რომ ჩაიკეტა ლიფტის კარები და ვერ გამოვიდნენ. ანუ ამ ყველაფერზე უსაფრთხოებაზე უნდა გასცეს პასუხი გამოძიებამ, ჩვენ დასკვნებს ვერ გავაკეთებთ. რატომ მოყვა სასტუმრო ლეოგრანდში გაჩენილ ხანძარს ამხელა მსხვერპლი? თვითმხილველები ყვებიან, რომ ცეცხლის მიუხედავად სასტუმროში სიგნალიზაცია არ ჩართულა, ამბობენ იმასაც, რომ მოუმზადებელი იყო მომსახურე პერსონალი, რომელიც შენობას მათთან ერთად არაკოორდინირებულად ტოვებდა. სწორედ სახანძრო უსაფრთხოების ნორმების არარსებობის გამო სასტუმრო ლეოგრანდი ერთხელ უკვე დაჯარიმებულია იყო, ამას გარდა როგორც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში განაცხადა, წელს სასტუმრომ სახელმწიფო რეკომენდაცია ვერ მიიღო და ის სწორედ უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ შეუსაბამო დოკუმენტაციას ეხება. ბათუმში ჩავიდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სასულიერო პირებმა ხანძრის შედეგად გარდაცვლილთა სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. მთელმა საქართველომ მიიღო ეს როგორც უდიდესი ტრაგედია ბრძანა უწმინდესმა და უნეტარესმა. სასტუმრო ლეოგრანდში გაჩენილი ხანძრის შედეგად მე შეგახსენებთ, რომ გარდაცვლილ 11 ადამიანს შორის 10 საქართველოს მოქალაქე იყო, 1 კი ირანის. ცეცხლის სასტუმროში საღამოს 8 საათისთვის გაჩნდა, თავდაპირველად 2 სართულს მალევე მოედო. პირველივე კომენტარში შინაგან საქმეთა მინისტრმა სახანძრო უსაფრთხოების ნორმების დარღვევაზე მიუთითა. ბათუმში მოხდარი ტრაგედია საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრშიც მოექცა. მსხვერპლის რაოდენობა შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადების საფუძველზე აქვეყნებს ვაშინგტონ პოსტი. ამავე თემას ეხმაურება ამერიკული ტელეკომპანია ABC და ბრიტანული Daily Star. გამოცემა წერს, რომ ცეცხლი სპა ცენტრში გაჩნდა, თუმცა ხანძრის
გაუწევი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია, ბათუმის ტრაგედიაზე წერდა BBC-ც, სახანძრო უსაფრთხოების დარღვევაზე მიუთითებს თურქული მედია, გამოცემები ჰაბერუსი და ჰურიეთი. ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ 185 ნომრიან სასტუმროში, რომელზეც 35 მილიონი დოლარი დაიხარჯა, როგორც ისინი წერენ, ხანძარსაწინააღმდეგო სისტემა არ იყო. ასევე თურქული მედია წერს, რომ სასტუმრო თურქ ბიზნესმენ ეროლ ავღორენს ეკუთვნის, ხანძრის სავარაუდო მიზეზებსა და ტრაგედიაზე წერს Times of Israelიც. ბათუმში მდებარე სასტუმრო ლეოგრანდში სახანძრო კიბე არ იყო, მე-7 სართულზე მყოფი ადამიანები კი შენობიდან გასვლას ვერ ახერხებდნენ. ამ ინფორმაციას გერმანული ტელეკომპანია Deutsche Welle-ს ვებგვერდის რუსული ბიურო ავრცელებდა. საევაკუაციო კიბე, რომელიც სასტუმრო ლეოგრანდის შენობაშია, სახანძრო უსაფრთხოების მინიმალურ ნორმებსაც ვერ აკმაყოფილებდა. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელმა ნიკოლოს სირაძემ გააკეთა განცხადება, როგორც მან განმარტა მეხანძრე მაშველებმა საგანგებო სიტუაციის დროს აღნიშნული კიბის გამოყენება ვერ შეძლეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე დაიწყო გამოძიება 253 მუხლის წინასწარი მონაცემებით საევაკუაციო კიბე, რომელიც შენობაშია ვერ აკმაყოფილებდა სახანძრო უსაფრთხოების მინიმალურ ნორმებსაც კი შესაბამისად საგანგებო სიტუაციის შექმნის დროს მისი გამოყენება პრაქტიკულად შეუძლებელი იყო. დანარჩენს გამოძიება დაადგენს, ეს განცხადება სწორედ სირაძემ გააკეთა. ტრაგედიიდან მეოთხე დღეს კი პირველ კომენტარს აკეთებს სასტუმროს მფლობელი, თურქი ბიზნესმენი ეროლ ავგორენი უსამძიმრებს გარდაცვლილთა ოჯახებს, რაც შეეხება მთავარ კითხვას, იყო თუ არა სასტუმროში სახანძრო უსაფრთხოების ნორმები დაცული, პასუხად მფლობელი ამბობს, რომ უსაფრთხოების ზომების სტანდარტებს შეესაბამებოდა. დაჯარიმებაზე გააკეთა განმარტებები სასტუმროს იურისტმა, როგორც კახაწერეთელი ამბობს, ლეოგრანდი 100 ლარით ცეცხლმაქრების გამო დაჯარიმდა, რაც მოგვიანებით გამოსწორდა კიდეც, თუმცა ამან ტრაგედია თავიდან ვერ აგვაცილა. დიდ მწუხარებას გამოთქვამთ დაღუპული ადამიანების წინაშე და ვიზიარებთ ამ მწუხარებას. დღეს გლოვის დღეა და ჩვენ მოვინახულებთ მათ ოჯახებს და ყველაფერს გავაკეთებთ, რაც საჭირო იქნება მათთვის. ჩამოსული იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი და სხვა მინისტრები. ჩვენ მათთან ერთად ვისაუბრეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. უსაფრთხოების ნორმები დაცული იყო. მე არ მქონდა ინფორმაცია სასტუმროს დაჯარიმებასთან დაკავშირებით. უსაფრთხოების ნორმებზე მიაჩნდათ, რომ იყო დაცული, იმიტომ რომ ცოდნოდათ, რომ დაცული ნორმები არ იყო, გამოასწორებდნენ, ბუნებრივია. მათ ესეთი ვარაუდი ჰქონდათ, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა, ხო, დადგა უმძიმეს შედეგი. ამიტომ თვითონაც არიან დაინტერესებული იმის გარკვევით, თუ რა იყო დარღვეული, რომ ეს ყველაფერი გამოსწორდეს. ამისათვის ელოდებიან გამოძიების შედეგებს. საუბარი იყო 100 ლარიან ჯარიმასთან დაკავშირებით. მე არ ვიცი მას ნამდვილად ჰქონდა თუ არა ინფორმაცია, თუმცა არ გამორიცხავ, შეიძლება არ ჰქონდა, არ ვიცი, მე ამაზე პასუხი არ მაქვს. აჭარის პოლიციის სამმართველოში სასტუმრო ლეოგრანდის მენეჯმენტი უკვე დაიკითხა და როგორც ცნობილია ისინი გამოძიებასთან თანამშრომლობას გეგმავენ, აპირებენ. სასტუმრო ლეოგრანდში მოხდარ ხანძარზე პროკურატურამ გამოძიება შეგახსენებთ სისხლის სამართლის კოდექსის 253 მუხლის მესამე ნაწილი დაიწყო. ეს სახანძრო უსაფრთხოების წესის დარღვევას ითვალისწინებს, რამაც 2 ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. მე აქვე იმასაც შეგახსენებთ, რომ 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო, სადაც ხანძარს 11 ადამიანი ემსხვერპლა 2015 წელს გაიხსნა, როგორც მაშინ მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში იყო ნათქვამი, სულ 40 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა, 700 ადამიანი დასაქმდა, სასტუმროში სულ 180 ნომერია, ინვესტორი კი თურქული კომპანია. ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე სპეცოპერაცია, ეს იყო ხმაურიანი მთავარი თემა გასული კვირის. სპეცოპერაცია ღამით 22 ნოემბერს დაიწყო. სპეცოპერაცია, რომელიც 20 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით, მაშინვე ითქვა ინფორმაცია იმის საუბაზე, რომ დაკავებული იქნა 1 ადამიანი, ხოლო ლიკვიდირებული 3. ადგილზე რჩებოდნენ კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლების, სპეციალური დანიშნულების რაზმი, პერიმეტრი გადაკეტილი იყო, მკაცრად კონტროლდებოდა სამართალდამცველების მიერ. სპეცოპერაციის დროს სამართალდამცველებსა და ტერორიზმში ეჭმიტანილებს შორის შეტაკება რამდენჯერმე მოხდა, გავრცელდა ინფორმაცია დღის განმავლობაში იმის შესახებაც, რომ შესაძლოა მძევლებიც კი ყავდათ აყვანილი, თუმცა ეს შემდეგ არ დადასტურდა. რაც შეეხება სუსის ინფორმაციას, ჩატარდა 2 ბრიფინგი. სუსის პრესპიკერმა თავდაპირველად განაცხადა, რომ ოპერაციის მიმდინარეობის შესახებ დეტალებზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ვერ ისაუბრებდა და რომ დამატებითი ინფორმაცია სპეცოპერაციის დასრულების შემდეგ გავრცელდებოდა. გაბრიელ სალოსის
კვირის გამზირზე ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის 1 წევრი, ლიკვიდირებულია 3, დაღუპულია 1 და დაჭრილია 4 სამართალო დამცველი. ამის შესახებ უკვე მეორე ბრიფინგზე გახდა ცნობილი და ასევე ცნობილი გახდა ის, რომ დანაშაული ჯგუფის წევრები საქართველოს მოქალაქეები არ იყვნენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დაჭრილი სამართალო დამცველები მოინახულა, რის შემდეგაც მან გააკეთა ვრცელი განცხადება პრემიერმა პოლიტიკოსებსა და ექსპერტებს, რომლებიც გამოთქვამდნენ სხვადასხვა მოსაზრებებს. ის აცხადებდა, რომ და მიუთითებდა, რომ სპეკულაციებისგან თავის არიდებისკენ მოუწოდებდა. მე იმედი მაქვს, რომ ისინი ამას გაითვალისწინებენ, რა თქმა უნდა, შეკითხვები შეიძლება დაისვას, ბუნებრივია, არსებობს ინსტიტუციური ფორმატები, რომლებშიც ამ კითხვებს პასუხი გაეცემა, მაგრამ არ შეიძლება ასეთი დონის საჯაროობით ასეთი ტიპის ოპერაციების დეტალებზე საუბარი. ამის შესახებ კურიკაშვილმა გააკეთა ინფორმაცია, არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ქვეყნის მოქალაქეები არიან, არავითარ შემთხვევაში მათ ეროვნებასა და მოქალაქეობრივ კუთვნილებას ხაზი არ უნდა გაუსვათ. აცხადებდა ის იმ კითხვის საპასუხოდ, რომელი ქვეყნის მოქალაქეები და დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები იყვნენ ისინი. რაც შეეხება თავად სუსის ხელმძღვანელს ვახტანგ გომელაურის განცხადების სპეცოპერაციის 20 საათამდე გაჭიანურების მიზეზად მან მოქალაქეების უსაფრთხოება დაასახელა. მისი თქმით, მათ სერიოზულ დანაშაულებრივ დაჯგუფებასთან ჰქონდათ საქმე და არსებობდა მძევლების აყვანის საშიშროება. ის გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არ აკონკრეტებდა, რომელი ქვეყნის მოქალაქეები იყვნენ ის ადამიანები, რომელთა ლიკვიდაციაც მოხდა. საქმე გვაქვს საერთაშორისო ტერორიზმის ფაქტთან და გამოძიება სხვა ქვეყნებშიც მიმდინარეობს. ასეთი იყო შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი კომენტარი, რომელიც უკვე მეორე დღეს გაკეთდა სპეცოპერაციის დღიდან. გიორგი გახარია გამოძიების დასრულებამდე ყოველს მოუწოდებს, რომ ინტერპრეტაციებისგან თავი შეიკავონ. თავად ადვოკატმა განაცხადა, სანამ ის სუსის შენობაში შევიდოდა დაკავებული ჟურნალისტებთან, რომ სპეცოპერაციის საქმეზე დაკავებული პირი იყო რუსეთის მოქალაქე, თუმცა მან დაკავებულის მინაობა არ გაამხილა. მისი თქმით, როგორც იცის, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ტერორისტულ ორგანიზაციასთან კავშირში არ არის. ადვოკატის თქმით, ის სპეცოპერაციის დაწყებამდე დააკავეს. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი სურვილია, მისი სახელი და გვარი არ გაჟღერდეს. ის მანამდე დააკავეს, ვიდრე სპეცოპერაცია დაიწყებოდა. სწორედ ეს ინფორმაცია ჩვენ დაკავებულის ადვოკატისგან მივიღეთ. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ თბილისში გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მდებარე ბინის მეპატრონი ასლან ჯაბრაილოვი იყო, რომლის ბინაში სპეცოპერაციის დროს მოკლულები იყვნენ გამაგრებულნი და ამავე საქმეზე დაკავებული რიзвან გორნაკაშვილი, რომელიც შემდეგ თავისუფლეს. ამის შესახებ ტელეიმედს ასლან ჯაბრაილოვის დეიდამ განუცხადა. ცნობილია, რომ ბინა, რომელშიც ტერორიზმში ეჭმიტანილები იყვნენ გამაგრებულნი, პანკისის ხეობაში მცხოვრებ ასლან ჯაბრაილოვს ეკუთვნის. ამასთან ჯაბრაილოვის ოჯახის წევრები ტერორიზმში ეჭმიტანილებზე ბინის მიქირავებას უარყოფენ. და მთავარი საკითხი, რომელიც სპეცოპერაციის დასრულებიდან რამდენიმე საათში დაისვა, იყო თუ არა გარდაცვლთა შორის ახმედ ჩატაევი, ან დაუდასტურებელი ინფორმაციით. მე შეგახსენებთ, რომ ჩატარებული სპეცოპერაციისას ლიკვიდირებულთა შორის ერთ-ერთი შესაძლო ახმედ ჩატაევი ყოფილიყო. ამის შესახებ ინფორმაცია მალევე გავრცელდა. ამის შესახებ ინფორმაცია კონკრეტულად პირველად ყოფილმა სამხედრო ინსტრუქტორმა დავით მაკიშვილმა გაავრცელა. მან Facebook-ის პირად გვერდზე დაწერა. ჩატარებული ოპერაციის შედეგად ლიკვიდირებული ახმედ ჩატაევი და მისი დაცვის წევრი წერდა ის. მე აქვე შეგახსენებთ თავად ჩატაევის თაობაზე რამდენიმე ინფორმაციას. 2015 წელს ცნობილი გახდა, რომ ჩატაევმა საქართველოს უსაფრთხოების სამსახურებს მუქარი შემცველი აუდიო ჩანაწერი გამოუგზავნა. ამის შესახებ ტერორისტულ ორგანიზაციასთან კავშირის ბრალდებით 2015 წელს დაკავებულ სოფელ ჯოყოლოს ყოფილი იმამის აიუბ ბორჩაშვილის სასამართლო პროცესზე გახდა ცნობილი. საზოგადოებისთვის ასევე ცნობილია, რომ 2012 წელს საქართველოს ხელისუფლებამ ციხიდან გამოუშვა პატიმარი, რომელიც ბანკში მებრძოლთა მომზადების ბრალდებით იხდიდა საშელს. ეჭვი არის, რომ სპეცოპერაციის დროს მოკლული შეიძლება ჩატაევი იყოს, მაგრამ დადასტურებით ვიტყვით ექსპერტიზების შემდეგ ამის შესახებ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა ვახტანგ გომელაურმა გუშინ განაცხადა. სპეცოპერაციის ახალ დეტალებზე ჯერ ვერ ვისაუბრებ, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ჩაერთნენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები. მოვისმინოთ ვახტანგ გომელაურის ეს განცხადება, რომელიც სწორედ მან გუშინ გააკეთა. ეჭვი არის, რომ ეს ადამიანი შეიძლება იყოს, თუმცა დადასტურებით ექსპერტიზების შემდეგ, როდის გაკეთდება დნმ-ის ანალიზი, იქიდან გამომდინარე უკვე გვექნება ზუსტი პასუხი, ეს ჩატაევი იყო თუ არ იყო.
საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის იანკელის განცხადებით ბერი გაბრიელ სალოსის გამზირზე ჩატარებული სპეცოპერაციის საქმესთან დაკავშირებულ გამოძიებაში ქართულ მხარეს დახმარება ამერიკულმა მხარემ თავად შესთავაზა, როგორც კელიმ აღნიშნულ საკითხზე კომენტირებისას აღნიშნა, ამ საქმის ერთობლივად გამოძიება არის მნიშვნელოვანი, რადგან საქმე საერთაშორისო ტერორიზმს ეხება. აღნიშნულ გამოძიებასთან დაკავშირებით ჩვენ შევთავაზეთ დახმარება, ტექნიკური დახმარება, ჩვენ ამას უკვე უზრუნველყოფთ. ეს ის საკითხი, რომელიც ყველა ჩვენთაგანს ეხება, განაცხადა ელჩმა. ჩვენ შევთავაზეთ ქართულ მხარეს გამოძიებაში ტექნიკური დახმარება და ჩვენ ამას უკვე უზრუნველყოფთ. ეს ის საკითხია, რომელიც ყველა ჩვენგანს ეხება. ეს საერთაშორისო ტერორიზმის საკითხია. საქართველო არის ჩვენი პარტნიორი ქვეყანა და რა თქმა უნდა მზად ვართ საქართველოს ნებისმიერი სახის დახმარება გაუწიოთ. მნიშვნელოვანია ერთმანეთს გაუზიაროთ ინფორმაცია. მოხარული ვარ, რომ უსაფრთხოების კუთხით საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის თანამშრომლობა პროდუქტიულია. რაც შეეხება იმას, იყო თუ არა ეს ახმად ჩატავი, ეს ჯერ 100%-ით უნდა დადგინდეს. რა თქმა უნდა, ბევრი კითხვა არსებობს. ჩვენც გვინდა გავიგოთ რა მოხდა. გამოძიებაში უკვე ჩაერთნენ გამოძიების ფედერალური ბიუროს ექსპერტები. ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ჩატარებული სპეცოპერაციის დროს ერთადერთი დაკავებული ვინაობა კი დღეს გახდა ცნობილი. უკვე დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის საედ დუდაევია და არა ჩეჩენი მებრძოლი სუხო დუდაევი, რომელიც 2010 წელს ლაფანყურის სპეცოპერაციაშიც მონაწილეობდა, მანამდე ვრცელდებოდა ინფორმაცია, თითქოს დაკავებული სუხო დუდაევი იყო. დღესვე ცნობილი გახდა, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სპეცოპერაციის გამოძიებაში FBI-ის ექსპერტებიც მონაწილეობენ. კავკასიის ხალხთა ინტეგრაციის ფონდის პრეზიდენტის უმარ იდიგოვის ინფორმაციით ტერორიზმში ბრალდებული საედ დუდაევი სამართალ დამცველებს შეცდომით ყავთ დაკავებული, როგორც ის აცხადებს, დაკავებული მისი ნათესავია და იცის, რომ მას ტერორიზმთან კავშირი არ ქონია. იდიგოვის მით დაკავებული ადრე იმ ბინაში ცხოვრობდა, სადაც სპეცოპერაცია ჩატარდა. რაც შეეხება ჩატაევთან დაკავშირებით მის მოსაზრებას, დაახლოებით 2 თვის წინ მომმართეს ახმედ ჩატაევის წარმომადგენლებმა და მითხრეს, რომ მას უნდა საქართველოში ჩამოსვლა, აცხადებს კავკასიის ხალხთა ინტეგრაციის ფონდის პრეზიდენტი, როგორც მან აღნიშნა, ჩატაევს შეუთვალა, რომ საქართველოში ჩამოსვლისგან თავი შეეკავებინა. ადამიანი საერთაშორისო ძებნილია ინტერპოლი და საქართველოს ჩეჩნების გამო ბეწვის ხიძია ისედაც. ამიტომ შეუთვალე, რომ აქ ჩამოსვლისგან თავი შეეკავებინა, განაცხადა იდიკომა. გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ჩატარებულ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით უმცირესობას პასუხების მიღება პარლამენტში სურს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელისა და იუსტიციის მინისტრის საკანონმდებლო ორგანოში დაბარების ინიციატივით ევროპული საქართველო გამოდის. ოპოზიცია რამდენიმე კითხვას სვამს, მათ შორის იყო თუ არა სპეცოპერაციის დროს ლიკვიდირებული ახმედ ჩატაევი, რა კავშირები და გეგმები ჰქონდა დაჯგუფებას, ამასთან პარტიას თეა წულუკიანისგან სურს გაიგოს, როგორ გაათავისუფლეს ახმედ ჩატაევის საპატიმროდან. ოპოზიციის ინიციატივას არ იზიარებს ქართული ოცნება. იყო თუ არა ერთ-ერთი ლიკვიდირებული ადამიანი ჩატაევი. ადამიანი, რომელიც შეგახსენებთ, არის ეჭვმიტანილი, ბრალდებული სტამბოლში, შარშან ტერაქტის მოწყობაში, რა ამოცანები და რა მიზნები ჰქონდა ამ დაჯგუფებას, რომლის წინააღმდეგაც განხორციელდა სპეცოპერაცია. აპირებდნენ ისინი ტერორისტული აქტის მოწყობას თუ რაიმე სხვა ტიპის დივერსიულ აქტს. სუსი უნდა მოვიდეს პარლამენტში და ჩემს მიერ დასმულ კითხვებსაც და სხვა ასევე ოპერატიული ხასიათის მქონე კითხვებს გასცეს პასუხი. ტერორიზმი არის მნიშვნელოვანი გამოწვევა საერთაშორისო, საქართველოს ყოველთვის იდგა ცივილიზებული სამყაროს გვერდზე და სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ვიყოთ ძალიან ეფექტურები ტერორიზმთან ბრძოლაში, ჩვენ პასუხები უნდა გავცეთ ყველა უმნიშვნელოვანეს შეკითხვას და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა იმ ფონზე, როდესაც ფაქტიურად დასტურდება ჩატაევა, ეს არის ის, თუ როგორ მოხდა 2012 წელს ძიმე ბრალდებით დაკავებული ადამიანის გამოშვება ციხიდან. არსებობს უამრავი შეკითხვები და პარლამენტში უნდა შედგეს ძალიან საფუძვლიანი მოსმენა ოპერაციის როგორც დაგეგმვის, ასევე განხორციელების და მის შედეგად, ასე ვთქვათ, მიღებული სურათის შესასწავლად და ამაზე რეაგირების მიზნით. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ რაც შეიძლება მალე უნდა დავიწყოთ საუბარი, როგორ შეიძლება საპარლამენტო ფორმატში ჩვენ რაც შეიძლება დეტალურად შევისწავლოთ ამ სპეცოპერაციის ყველა მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ასპექტი. ნებისმიერი სპეკულაცია ამ თემაზე, ის განცხადებები, სამწუხაროდ ის არასახელმწიფოებრივი მიდგომები, მათ შორის პირველივე წუთებში, რომელიც სრულიად გაუგებარია, როგორ შეიძლება და ყოფილიყო კრიტიკული იქამდეც კი ვიდრე დასრულდებოდა ეს ოპერაცია, ესეთი განცხადებები მხოლოდ და მხოლოდ აზიანებს ქვეყნის ინტერესებს, თორე არავითარი სიკეთე მას არ მოაქვს. უნდა დადგინდეს და მოხდეს იდენტიფიცირება მონაწილე პირების და დავალოდოთ გამოძიების შედეგებს, ამიტომ მე არ ვადასტურებ არც ერთი მგვარს, რომელიც შეიძლება წინასწარ ითქვას.
გადაცემაში რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამის შემდეგ ბრუნდებით. გასული კვირის მთავარი მნიშვნელოვანი მოვლენათა შორის ასევე მოექცა ის მოვლენა ყურადღების ქვეშ, რასაც გვია 23 ნოემბერს უწმინდესისა და უნეტარესის მიერ ნაბრძანების შემდეგი რომ პატრიარქის მოსაყდრე იქნებოდა შიო მუჯირი სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტია. გადაწყვეტილების შესახებ პატრიარქმა ქაშვეთში სადღესასწაულო წირვის დაწყებამდე განაცხადა. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც საქართველოს ეკლესიის წინამძღვრმა მოსაყდრე ამ ფორმით გააცნო საზოგადოებას. გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა თავად შიო მუჯირისთვის, მან თავად განაცხადა, რომ მისთვის ეს უდიდესი ჯვარია. რაც შეეხება თეოლოგებს, დამატებით განმარტებებს ელოდებიან თეოლოგები, მათ თქმით ახლა გასარკვევია რა ფუნქციების დელეგირება მოხდება მოსაყდრისთვის. რაც შეეხება გამოცხადების უპრეცედენტო ფორმას, თეოლოგები ამას საპატრიარქოში არსებულ დაძაბულ ფონს უკავშირებენ, ასე რომ პატრიარქის გადაწყვეტილება ერთგვარი მოულოდნელობა იყო. ვინ არის შიო მუჯირი? ერისკაცობაში ელიზბარ მუჯირი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ქორეპისკოპოსი 1969 წლის 1 თებერვალს თბილისში დაიბადა, დაამთავრა თბილისის 53 საშუალო სკოლა, პარალელურად სამუსიკო სასწავლებელში სწავლობდა. 1988 წლიდან მას სწავლა თბილისის კონსერვატორიაში ვიოლონჩელოს კლასში გააგრძელა. დაპირულ კურსზე ვიოლონჩელისტების პირველ რესპუბლიკურ კონკურსზეც კი გაიმარჯვა. 1991 წელს ელიზბარ მუჯირი შიომღვიმის მონასტერში მორჩილა დაემკვიდრა, ბერად 1993 წლის 5 იანვარს აღიკვეცა. შემდეგ საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ ბერდიაკონი შიო 1996 წელს ლადაკურთხა. შემდეგ საინტერესო დეტალია ის, რომ 2001 წლის ოქტომბრიდან იგი მოსკოვის ქართველთა სათვისტომოს წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარია, პარალელურად სწავლობდა მოსკოვის წმინდა ტიხონის საღვთისმეტყველო ინსტიტუტში. 2003 წლის 18 აგვისტოს კი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა იღუმენი შიო ახლად შექმნილი სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიის წინამძღვრად გამოარჩია. 7 სექტემბერს ვედისხოვლის საპატრიარქო ტაძარში შესრულდა მისი ეპისკოპოსად კურთხევა. 2007 წლის 25 დეკემბერს ეპისკოპოსი წმინდა გიორგის ორდენით დაჯილდოვდა. 2009 წელს ეპისკოპოსი მთავარ ეპისკოპოსის ხარისხში აიყვანეს და სწორედ 2010 წელს კი უკვე მიტროპოლიტი გახდა. რა უფლებები აქვს ტახტის მოსაყდრეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დებულების თანახმად, რომელიც გაფართოებულმა საეკლესიო კრებამ 1995 წელს მიიღო, ნათქვამია, რომ კათოლიკოს პატრიარქის გარდაცვალების, გადადგომის ან სხვა ისეთი მიზეზის გამო, რომელიც შეუძლებელს ხდის კათოლიკოს პატრიარქისთვის თავისი მოვალეობების შესრულებას, ეკლესიას მართავს კათოლიკოს პატრიარქის მიერ დადგენილი საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე ახალი კათოლიკოს პატრიარქის არჩევამდე, ასევე საპატრიარქო ტახტის დაქვრივებიდან 40 დღის შემდეგ, მაგრამ არაუგვიანეს 2 თვისა, სწორედ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე იწვევს საქართველოს ეკლესიის გაფართოებულ კრებას. ტახტის მოსაყდრე საქართველოს ეკლესიის გაფართოებული კრების წინ იწვევს წმინდა სინოდის საპატრიარქო კანდიდატების შესარჩევა და სწორედ იქ ხდება არჩევა. ეს მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის გაფართოებული საეკლესიო კრების დებულება, რომელიც იქნა მიღებული 1995 წელს. რაც შეეხება ანდერძით მოსაყდრის დატოვება, რას ნიშნავს? საქართველოს ეკლესიაში ანდერძის თემას 1940-იან წლებში გაჩნდა, როდესაც კათოლიკოსმა კალისტრატე ცინცაძემ ანდერძით მოსაყდრე დაადგინა მიტროპოლიტი მელქისედეკ ფხალაძე. იმ დროს ეკლესიის მმართველობა ფაქტობრივად მოშლილი იყო და სინოდში 2-3 მღვდელმთავარი იყო წარმოდგენილი, მაგრამ ანდერძის თემას მართლმადიდებელი ეკლესიის უმეტესობა არ იცნობს. რაც შეეხება ეკლესიის მოქმედი წინამძღვრის მიერ ტახტის მოსაყდრის სიცოცხლეშივე ღია დასახელების პრეცედენტი არსებობს თუ არა, როგორც ცხადდება და აცხადებენ, ეკლესიის ისტორია ასეთ შემთხვევებს იცნობს, მათ შორის საქართველოშიც. 1925 წელს ციხიდან გამოსულმა კათოლიკოსმა ამბროსი ხელაიამ ნოემბრის თვეში ტახტის მოსაყდრე დაადგინა კალისტრატე ცინცაძე, რომელიც დეკანოზობიდან ერთ დღეში გამოარჩიეს ეპისკოპოსად და აიყვანეს მიტროპოლიტის ხარისხში. ამის მიზეზი კი იმ დროს საქართველოს ეკლესიაში შექმნილი მძიმე ვითარება იყო, მაგრამ მაშინ კალისტრატე ცინცაძე საქართველოს ეკლესიის მეთაური ვერ გახდა. პატრიარქის ტახტის ეპისკოპოსმა ქრისტეფორეცის გიშუმა დაიკავა და პატრიარქის ტახტზე უწმინდესი კალისტრატე 5 წლის შემდეგ ავიდა. თემების საკათედრო ტაძარში საკვირაო წირვა პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიო მგუშინ უკვე აღავლინა. მან წირვის შემდეგ იქადაგა, მიტროპოლიტმა ქრისტიანობის მნიშვნელობაზე ისაუბრა და ბათუმში ხანძრის შედეგად დაყუპულთა ოჯახებს მიუსამძირვა. წირვის შემდეგ ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ კი მეუფე შიომ აღნიშნა, რომ მისი მოსაყდრე დანიშნა პატრიარქის გადაწყვეტილება იყო და ის ამ გადაწყვეტილებას ემორჩილება, ხოლო თუ საჭირო გახდება, დამატებით განმარტებებს თავად უწმინდესი და უნეტარესი გააკეთებს და კიდევ ერთი მოსაყდრეთ მიტროპოლიტ შიოს არჩევა
კათოლიკოს პატრიარქის გადაწყვეტილება ამის შესახებ მამა გიორგი ზვიადაძემ ქრონიკის ეთერში განაცხადა. მისივე შეფასებით პატრიარქის გადაწყვეტილება იმას არ ნიშნავს, რომ საპატრიარქოში ვითარება უკიდურესად დაძაბულია და არც იმას, რომ მიტროპოლიტი შიო უპირობოდ პატრიარქი გახდება. ასევე ზვიადაძის განცხადებით და განმარტებით მოსაყდრის ფუნქციებს უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე უახლოეს მომავალში განსაზღვრავს. გადაცემაში კვლავ რეკლამის დროა. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ორშაბათიდან ორშაბათამდე განვაგრძობთ იმ მოვლენებზე საუბარს, რომელიც მთავარი მოვლენა იყო გასულ კვირას და რომელმაც განვითარება სწორედ უკვე ამ კვირაში პოვებს. ეს არის ერთ-ერთი თემა სახალხო დამცველის კანდიდატურის წარდგენა. სწორედ გასულ კვირას გახდა ცნობილი, რომ სახალხო დამცველის შერჩევისას ქართული ოცნება არასამთავრობოების შეთავაზებას გაითვალისწინებდა. მესამე სექტორმა საპარლამენტო უმრავლესობას გასულ კვირას 4 კანდიდატი წარუდგინა. ვახუშტი მენაბდე, ანა ნაცვლიშვილი, ნინო ლომჯარია, ზვიად კორიძე. სახალხო დამცველის პოსტზე ჩემთვის შემოთავაზება მართველი გუნდიდან არ ყოფილა. ამის შესახებ აკეთებდა განცხადება სწორედ გასულ კვირას გენერალური აუდიტორის ყოფილი მოადგილე ნინო ლომჯარია. არაოფიციალური ინფორმაციით მაშინვე გახდა ცნობილი, რომ მართველი გუნდი სწორედ სახალხო დამცველის თანამდებობაზე ნინო ლომჯარიას კანდიდატურას განიხილავდა. როგორც თავად ნინო ლომჯარიამ აღნიშნა, მისთვის ცნობილია მხოლოდ ის, რომ სხვა პირებთან ერთად სახალხო დამცველის პოსტზე არასამთავრობო სექტორი მისი კანდიდატურის წარდგენას აპირებდა. კითხვაზე დათანხმდება თუ არა ის მსგავსი შეთავაზების შემთხვევაში მართველი გუნდის წინადადებას, ნინო ლომჯარია მაშინ ამბობდა, რომ მას წინასწარ უჭირს კომენტარის გაკეთება და უმჯობესია დაელოდოს მოვლენების განვითარებას. მნიშვნელოვანია, რომ ჩამოყალიბებული ტრადიცია სახალხო დამცველის არჩევის პროცესში არასამთავრობოების ჩართვასთან დაკავშირებით გრძელდება. ამ მოსაზრებას უკვე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური აკეთებდა სამოქალაქო სექტორსა და პარლამენტის თავმჯდომარეს შორის გამართული კონსულტაციების შემდეგ. ცხადია, ჩვენ დავასახელეთ ჩვენი კანდიდატებიც, ასევე მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია, რომ ტრადიცია, რაც ამ ქვეყანაში ჩამოყალიბდა სახალხო დამცველის არჩევის პროცესში, არასამთავრობოების ჩართვასთან დაკავშირებით გრძელდება. ცხადია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველაზე კარგი იქნება, თუ კი ჩვენ მიერ შეთავაზებული კანდიდატებიდან ერთ-ერთი იქნება შერჩეული. ამ განცხადებას გიგაური აკეთებდა. პარლამენტის მხრიდან ღირსეული და სწორი გადაწყვეტილება იქნება, თუ კი არასამთავრობო ორგანიზაციების შემოთავაზებას გაითვალისწინებს და სახალხო დამცველს მათ მიერ შემოთავაზებული კანდიდატებიდან აირჩევს. ეს განცხადება უკვე პარლამენტის ვიცე-სპიკერს თამარ ჩუგოშვილს ეკუთვნის არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ. მათ თავიანთი საქმიანობის განმავლობაში დამტკიცებული აქვთ ადამიანის უფლებების მიმართ ერთგულება. არასამთავრობო სექტორმა პოზიტიური პროცესი გაიარა, როდესაც 4 კანდიდატზე ჩამოყალიბდა იმედი მაქვს, უმრავლესობა არასამთავრობო ორგანიზაციებიდან შეთავაზებული 4 კანდიდატიდან ერთ-ერთზე შეჯერდება, აცხადებდა პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერი და სწორედ დღეს გახდა ცნობილი, რომ ფრაქცია ქართულმა ოცნებამ სახალხო დამცველის კანდიდატურაზე ნინო ლომჯარია ოფიციალურად წარადგინა. მის წარდგენას ხელს აწერენ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე და ასევე უმრავლესობაში შექმნილი სხვა ფრაქციათა ხელმძღვანელები. უმრავლესობამ ომბუდსმენის პოსტზე ნინო ლომჯარიას კანდიდატურა 24 ნოემბერს დაასახელა. სახალხო დამცველის თანამდებობაზე ლომჯარიას გარდა თამარ ქალდანის, სოფო ჯაფარიძის, ვახუშტი მენაბდის, სოფო ხორგუანის, ანა ნაცვლიშვილის კანდიდატურები იხილებოდა. მე აქვე შეგახსენებთ, რომ ნინო ლომჯარია სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის პირველი მოადგილე იყო, მანამდე სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით სახალხო დამცველს პარლამენტი 5 წლით ირჩევს, უჩანანუაშვილს კი უფლებამოსილების ვადა 7 დეკემბერს ეწურება. და მოკლედ ასევე ის განცხადებები, რომელიც გაკეთა უმრავლესობისა და უმცირესობის მხრიდან, ამ შემთხვევაში გიავოლსკი აცხადებს, ნინო ლომჯარია ცნობილია თავისი პრინციპული პოზიციით, მაგრამ იმედი მაქვს იმ ცდუნებას არ აყვება, რაც ხშირად ჰქონდა უჩანანუაშვილს, რომ პოლიტიკაში შემოჭრილიყო თავისი განცხადებებით. რაც შეეხება უმცირესობას და ოპოზიციის წარმომადგენელს, ამ შემთხვევაში რომან გოცირიძეს მოусმინოთ, ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობას სახალხო დამცველის პოსტზე ნინო ლომჯარიას კანდიდატურის მხარდაჭერის საკითხზე გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია, როგორც რომან გოცირიძე აცხადებს, მისასალმებელია ის ფაქტი, რომ სახალხო დამცველის კანდიდატურა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან არის შეთავაზებული. და
უცხოეთში განვითარებული მოვლენების მთავარი შტრიხები დაჯგუფება ისლამური სახელმწიფო საშობაო დღესასწაულებზე ევროპაში ტერაქტების მოწყობით იმუქრება ისლამისტები თავიანთ მიმდევრებს საშობაო ბაზრობებზე თავდასხმებისკენ მოუწოდებენ ამის შესახებ ცნობას ბრიტანული გამოცემა Daily Mail აქვეყნებს. პუბლიკაციის მიხედვით ექსტრემისტები ლოზუნგებს მესენჯერის საშუალებით აგზავნიან ერთ-ერთ ფოტოზე გამოსახულია ხელებშეკრული სანტა-კლაუსი, რომლის ზურგს უკან თვითმკვლელი დგას. ფონად კი ლონდონის უბანი რიჯერდ სტრიტია ფოტოს ინგლისურ, ფრანგულ და გერმანულ ენებზე აწერია მალე თქვენს დღესასწაულებზე. მეორე ფოტოზე კი დანით შეიარაღებული ხელია, რომელიც ეიფელის კოშკისკენაა მიმართული. სწორედ ეს ინფორმაცია გუშინ გავრცელდა. ეგვიპტეში სამდღიანი გლოვაა გამოცხადებული სინას კუნძულზე მეთერს მოხდარი აფეთქების შედეგად გარდაცვლთა რაოდენობამ 300 გადააჭარბა, დაღუპულთა შორის 27 ბავშვია. ტერაქტზე პასუხისგებლობა ამ დრომდე არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია, თუმცა ეგვიპტური ძალოვნები ვარაუდობენ, რომ სალოცავში პარასკევის ლოცვაზე შეკრებილებს ცეცხლით დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს წევრებმა გაუხსნეს. ჩეჩნეთის ლიდერის მოულოდნელი განცხადება. გასულ კვირას რამზან კადიროვი აცხადებს, რომ დაიღალა და დროა თანამდებობა დატოვოს. განცხადება ჩეჩნეთის ლიდერმა ტელეკომპანია Россия 1-ისთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. ჩემი ოცნება იყო რეგიონის ლიდერი, მართავდე მას, პასუხისმგებელი იყო ხალხზე, ეს ყველაფერი ძალიან რთულია, ვფიქრობ ცვლილების დროა. აცხადებს კადიროვი. რამზან კადიროვი ჩეჩნეთის რესპუბლიკას 2007 წლიდან მეთაურობს, მან თანამდებობიდან წასვლის შესახებ 2016 წელსაც განაცხადა, თუმცა შესაბამისი ნაბიჯი მაშინ არ გადაუდგამს. ევროკავშირი რუსულ პროპაგანდასთან საბრძოლველად 1 მილიონ ევროს გამოყოფს. ინფორმაციას ბრიტანული გარდიანი ავრცელებს. გამოცემის ცნობით რუსულ დეზინფორმაციასთან ბრძოლის მიზნით ბრიუსელში სპეციალური სამუშაო ჯგუფია შექმნილი, რომელიც რუსული პროპაგანდისტული საშუალებების მიერ სრულ ინფორმაციის გავრცელების წინააღმდეგ შესაბამის ზომებს გაატარებს. სამუშაო ჯგუფისთვის თანხა ევროკავშირის ბიუჯეტში უკვე გათვალისწინებულია. რუსულ პროპაგანდასთან საბრძოლველად ფინანსურ დახმარებას ორგანიზაცია 3 წლის განმავლობაში მიიღებს. კუბაში ფიდელ კასტროს გარდაცვალების შემდეგ პირველი საყოველთაო არჩევნები ჩატარდა. ადგილობრივმა მოსახლეობამ მუნიციპალური საკანონმდებლო ორგანოები აირჩია. არჩევნები კომუნისტური პარტიის კონტროლქვეშ ჩატარდა. ოპოზიციის კანდიდატებს არჩევნებში მონაწილეობა არ მიუღიათ. ბრიტანეთი კი მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების ხუთეულში აღარაა. მის შესახებ გაერთიანებული სამეფოს ფინანსთა მინისტრმა განაცხადა. მისივე თქმით, ბრიტანეთმა ეკონომიკური მაჩვენებლებით მე-6 პოზიციაზე გადაინაცვლა. მისი ადგილი კი ხუთეულში საფრანგეთმა დაიკავა. ხუთეულს ისევ შეერთებული შტატები ლიდერობს, მეორე ადგილზე ჩინეთია, მეოთხე პოზიციებს კი იაპონია და გერმანია ინაწილებენ. ჟურნალი თემები 2017 წელს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს წლის ადამიანად აღარ დაასახელებს. ამის შესახებ ცნობა თეთრი სახლის ლიდერმა სოციალური ქსელით გაავრცელა. ტვიტერის გვერდზე დონალდ ტრამპმა დაწერა, რომ ჟურნალ Times წლის ადამიანად დასახელებაზე უარი უთხრა. პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებაზე კომენტარი Times-შიც გააკეთეს. ჟურნალის ხელმძღვანელობის განცხადებით პრეზიდენტმა არასწორი გადაწყვეტილება მიიღო. მადლიერების დღე ლოს-ანჯელესში მასშტაბური საქველმოქმედო ღონისძიებით აღნიშნეს. გასულ კვირას ღარიბთა რაიონში უსახკაროებისთვის სადღესასწაულო სადილი მოეწყო. ტრადიციული ინდაურით, კარტოფილით, ყველით, მაკარონითა და ბოსტნეულით გაუმასმინძლდნენ. საქველმოქმედო სადილი ლოს-ანჯელესში მადლიერების დღეს უკვე 35 წელი აიმართება და ინფორმაცია, რომელიც დღეს გახდა ცნობილი, პრინცი ჰარი დაინიშნა. ამის შესახებ სააგენტო როიტერი იტყობინება. პრინცის რჩეული 35 წლის მეგან მარკლი გახდა. ინფორმაცია წყლის შესაძლო ქორწინების შესახებ ბრიტანულ მედიაში ჯერ კიდევ ზაფხულში გავრცელდა, თუმცა როგორც ჟურნალისტები ვარაუდობდნენ, ბუკინგემის სასახლე ჰარისა და მეგანის ურთიერთობის მიმართ ენთუზიაზმით არ იყო განწყობილი. ამის მიზეზად მედია ორ ფაქტორს ასახელებდა. მეგანი ჰარიმდე ერთხელ უკვე იყო ქორწინებაში და გარდა ამისა მას აფრო-ამერიკელი დედა ყავს. ასეთი იყო გასული კვირა და მთავარი ამბები. მე ზუსტად 20 საათამდე გემშვიდობებით 20 საათზე რადიო იმედის საინფორმაციო გამოშვება. ადროებით.